ჩვენი მეგობარი იყო სულ განათლებული ამერან გოგიჩაიშვილი პედაგოგი კაცი იყო და ერთ დღესაც გადაწყვიტა ბავშვებს წავიყვანო სათევზაოდ ბადით რა თქმა უნდა მაგრამ აკრძალული სეზონი ყოფილა და ეს არ იცოდა შეამჩნიეს რომ ვიღაცა ბადეს ისვის ბავშვებთან არის რაღაცა და გარემოს დაცვა პოლიციასთან და დაადგენ თავზე გააუკრეს ხელება წამოიყვანეს პოლიციაში მიიყვანეს სამართველოს უფროსთან რა პროფესიის კაცი ხარო შენო რა პროფესიისა ვარო და პედაგოგი ვარო მე არ აქვს ხვენიო პედაგოგი კაციო პოლიციაში რა ვარ მოხდიო რა ბოშო აკანა შემოსვლა თუ სიცხვილია მე პირველად თავ შე ყოველ დღეკან არ დადიხარავ ავედით წეში რა ჩვენი მეგობრები არიან და დავლიოთ 1-2 ჭიქაო რაღაცა ვაკეთე ისო და მე უძღარი მანქანაში მაქ ხმელი ყველი თქვა რა კაროჩე და ეს ყველი დავჭერით თებში გამოიტანა და გამოიტანა 5 ლიტრიანი დოქით ასე ღვინო და პური გვაქვს ყველი და ღვინო მეტი არაფერია და გვაქვს და დიდი მამალი მოვიდა რა და ესეთი მამალია მოვიდა და მე ვთქვი ხوار იკორტნება რა და თურმე ყველი ყავს მიშენიაში ამოღებული რა და უცა აი ყველაზე დიდი ნაჭაი რომელიც იყო დაახკრა ნისკარტი და კერგა დაყლაპა ეს ჩვენი ყველი მაგისდე ფაქტიურად ძლიანი რა ზოგ ეს ყველი და გურავო სონია მიფიქრა დამაკლევიებს ახლა ამ მამალს გურამი 100%-იანი დევიკუპებიო და გურავო ო ისე ბებერია მეზობლის მამალი რო ყივს ეს თავს უქნევს კი გათენდაო ჩემი ბიძაშვილი იყო დიდუბეში პირველი სამეპურო ვინც გახსნა რაჭველები იყო პირველად და პურისხობა და რამე და ეგაც რო არსა ჩანდა მე რაკიდან ჩვენიდან ჩავიდნენ რა წესელები და შეიძლება გიო, ამენ ხანობ ჯარწეში არ გამოჩენხარო ჩვენ სოფელში და რამესო ფულსო შოლო. ბოშ, აბა თავზე კი არ ამცირე თონაშო ეკიდებიო. ერთი სიტყვით რაჭველი გოგო გათხოვდა იმერეთში. და მოიწვიეს ოჯახმა სიძე და ოჯახში პურმარილი არის თელი სოფელი შევიკრიბეთ დამადავარ და როგორც მოდის ქართული ტრადიცია ვადღერძელე მეფეები ესენი ჩამოყევი თამარ მეფე დავით აღმაშენებელი ერეკლე ასე იზე ჩამოყევი და ეს სიძე მომჩერებია გაგვირვებული და შევეკითხე მე უთხარი ამებს ხო იცნობთ და თენგიზოზეო ორი კვირა ვარ ახაური სიძეო რო გავა წლები სულ ყველას გევიცნო მაგეებს და მერეო მაგეების სახელები აღარ გამიგვირდებაო საწელი მამა ჩემი და ჩემი ძუცხელია დიდხანს ბიძოსღოს რაღაცა ზაიჭუბენ რა და მამა ჩემი ტიპი უამრავი წამოხდებოდა და წავალ ვაფშე ახლა ხალო და თურმე თურქეთშიო ერთ ქალის ხმარებაზეო $10 იხდიანა დღეშიო ხო, ცადი $10 დუგობა თეშიო. გიორგი გაბუნიასთვის რაჭიდან. ამბროლაური, პატა გულიაში.